უკანონო მშენებლობის დაკანონება მოუტანს თუ არა ბათუმს გამოუსწორებელ შედეგს ხელისუფლების გადაწყვეტილება. დარღვევებით აშენებულ შენობა ნაგებობებს ექსპლუატაციაში მიიღებენ, კომპანიებს კი ჯარიმებს აპატიებენ. უფლებამოსილება ბათუმის მერიას ენიჭება. კანონ პროექტი პირველი მოსმენით უკვე დამტკიცებულია. ხელისუფლების ოპონენტებმა გადაწყვეტილებას წინა საარჩევნო გარიგება უწოდეს. Ам корпусების უმრავლესობას არ აქვს ნებართვა, ან დარღვევით აქვს აშენებული ეს შენობები, ამიტომ ამ ქართულ ოცნებას ამ კანონპროექტით, სამშენებლო ამნისტიის კანონით, უნდა ამ ყველაფრის პატიება. Унебартот ан самшенебло небартвис даргвевит ашенебули атеулобит нагебобас батумис мэрия мале канониерат гамоацхадებს ეგრეთ წოდებული სამშენებლო ამნისტიის შესახებ კანონპროექტი ქვეყნის საკანონმდებლო ორგანომ დღეს პირველი მოსვენით დაამტკიცა სამშენებლო კოდექსში დროებით ცვლილებებს შეიტანენ რის შემდეგაც მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ყველა უკანონო მშენებლობა დაკანონდება სამშენებლო კომპანიებს კი ასეულობით 1000 ლარის ოდენობის ჯარიმა ჩამოეწერებათ საჯარო ზედამხედველობის ორგანო უფლებამოსილია ექსპლუატაციაში მიიღოს ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში შენობა დამთავრებული შენობა ნაგებობა, რომლის მშენებლობა წარმოებულია შეთანხმებული არქიტექტურული პროექტის დარღვევით, ან შეუსაბამო მიწის ნაკვეთზე. ის სამშენებლო სამართალ დამღვევი, რომელსაც დაეკისრა პასუხისმგებლობა სამართალ დარღვევის ჩადენისთვის, თავისუფლდება ჯარიმის გადახდისგან. Კანონპროექტი პარლამენტში აჭარის უმაღლესი საბჭოს უმრავლესობის დეპუტატებმა წარადგინეს. ოპოზიციაში დოკუმენტს ურბანული გენოციდის მცდელობას უწოდებენ და მართველ პარტიას დიდი სამშენებლო კომპანიების ლობირებაში ადანაშაულებენ. ამბობენ, რომ ხელისუფლების გეგმა ისედაც ჩაბეტონებულ ბათუმს უარესად დააზიანებს და არაკეთის ლოდისიერ დეველოპერებსაც ახალი უკანონობების ჩადენისკენ უბიძგებს. სამშენებლო ბიზნესთან დადებული წინასაარჩევნო გარიგება, ასეთია ოპოზიციის შეფასება. Ქართულ ოცნებას უნდა ხარკი აგროს, ან არაკეთის ინდუსტრიერი მე ვუწოდებ ჭალებს ცეხავიკი დეველოპერებისგან. Როცა ჩაწყობით, ნათესაობით, ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენ ვხედავთ როგორ ბეტონდება, როგორ მიდის დაშენება, მიშენება და ამის პარალელურად სამშენებლო ამინისტიას ვაცხადებ, ეს არის დანაშაული და შეიცავს კორუფციის რისკებს. ხელისუფლებაში ამტკიცება, რომ მოქალაქეების ინტერესებს ზრუნავენ, თუმცა ამნისტია დიდ და მცირე დარღვევასაც ერთ კონტექსში განიხილავს. გადაწყვეტილების ერთპიროვნულად მიმღები კი ბათუმის მერია. ოპოზიციაში მიიჩნევა, რომ ბათუმის ინტერესების დასაცავად თითოეული მშენებლობა ინდივიდუალურად უნდა განიხილოს კომპეტენტური ადამიანების ჯგუფმა და არა ერთმა ჩინოსანმა. ეს კანონი არ გააუმჯობესებს რიგითი ბათუმელების მდგომარეობას, ეს უბრალოდ ემსახურება იმას, რომ მერიის და მშენებლების კორუფციული სქემები გასუფთავდეს, გაათეთრონ მათ თავიანთი შაბნელი საქმეები და ერთადერთი დანიშნულება აქვს, რომ დიდ კომპანიებს, რომლებმაც წინასწარვე იცოდნენ, რომ უკანონობას ჩადიოდნენ, ჩამოაწერონ ჯარიმები. Წლებია ადგილობრივი აქტივისტები ბათუმის იერსახის დამახინჯების წინააღმდეგ უშედეგოდ იბრძვიან. Ამბობენ, რომ სამშენებლო ამნისტიის მიღება დაუშვებელია და ასეთი მიდგომა ქალაქს გამოუსწორებელ ზიანს მიაყენებს. ისინი ყურადღებას ამახვილებენ ამნისტირებულ შენობებში უსაფრთხოების პრობლემებზე, რისი სავალალო შედეგებიც უახლოესი წარსულიდან ზღვისპირა ქალაქში კარგად ახსოვთ. რენერი კავშირია რა მოსახლეობის სიკეთესთან და სარგებლოსთან. არც ერთი მხრიდან, არც იმ ადამიანების, რომლებიც იქ ცხოვრობენ, იმიტომ რომ იმათი პირობების და იმათი მდგომარეობის არის დაზარალებული, იმიტომ რომ ნებართვა გაცემული არის რამდენიმე სართულზე და ზემოდან რომ დააშენებ, ჩვენ ვიცით ხმერთა ყოლა დაიფაროს, მაგრამ ამას შედეგები შეიძლება მოყვეს. ამის გამოცდილებაც აქ უკვე ბათუმს. ამ ეგრეთ წოდებულ დეველოპერებს მოწყინდათ რაღაც გარკვეული ცალკეული ჩალიჩი და უნდათ რომ ერთიანად მოიცილონ ეს პრობლემა. კიდევ ამის მიზეზი არის ის, რომ ამ ხალხის გულის მოგება კი არა, რაღაც ორმხრივ სასარგებლო ხელშეკრულების დადება უნდათ, იმიტომ რომ აუცილებლად იმას მერე ხელისუფლება ამოიღებს. კანონპროექტის მიხედვით სამშენებლო ამნისტია იმ შენობებს შეეხებათ, რომელთა მშენებლობაც 2022 წლის 26 სექტემბრისთვის უკვე დასრულებული იყო. დაინტერესებულ პირებს კი ორწლიანი ვადა ეძლევათ იმისთვის, რომ ბათუმის მერიას შეღავათებისთვის მიმართონ.